დაწერა აიმანეჩთან, აქედან 5 წუთში ციხის უფროსი შედის ჩემს ძმასთან და ეუბნება, რომ ამ მოთხოვნას ვერ დაუკმაყოფილებ და ჩემმა ძმამ უცებ ისეთი რეაქცია ჰქონდა, რაც ვია, ვერ დამიკმაყოფილებთ, კანონით მეკუთვნის ჩემს ძმასთან პაემანი. ციხის უფროსი ეუბნება, რომ გეკუთვნის, მაგრამ რამოდენიმე საათში სახლში შეხვდები ჩემს ძმას. ჩემი ძმის სახე, როგორც ისე მეუბნება, იყო გაოგნებული, უცებ ვერ მივხვდა რა ხდებოდა და ციხის უფროსმა აცნობა, რომ ის არის თავისუფალი. მას ძმლები წამოვიდა, წამიერად გააცნობიერა, რომ რამოდენიმე საათში სამ ცირეწლოვან შვილს შეხვდებოდა, თავის ოჯახს შეხვდებოდა. გლდანის ციხის სამკურნალო დაწესებულებაში გატარებულ წლებზე პატიმრობიდან გათავისუფლებული დეკანოსი გიორგი მამალაძე ახლა არ ლაპარაკობს. ამის დრო ჯერ არ დამდგარა. ახლა პრიორიტეტი მისი ჯანმრთელობა. ძალები უნდა აღედგინოს და ფეხზე წამოდგეს. საპყრობილეში დაკარგულ დროს ოჯახის წევრებთან, განსაკუთრებით კი ბავშვებთან ურთიერთობით ინასხაურებს. ამავის გაუხარდა ყველას? მე. როგორია, რამდენი ხანი ელოდებოდით? არა, როგორ ამოდით? 5 დღე. მამაობები ამა. 2 დღე. რა სწორ დაუკარგეთ, ახლა არ ინასხაურებთ, ხო? შვილებისა და ძმისშვილების გარემოცვაში ყოფნა ახლა ყველაზე მეტად აძლიერებს და აბედნიერებს. ავარი სიყვარული. მე ხომ მე. გაფერი კარგად. აი, შენი არია თავი. ყველაზე მეტად რა ინტერესებს, აი რას გეკითხებიან? ისია ყველაფერი. მე მგონი ჩემზე უფრო მეტი ისია. ყველაზე ცნობის მოყარე ბავშვებისგან ისმენს რა მოხდა მის არყოფნაში. ისმენს როგორ ელოდებოდნენ მის გამოჩენას ტელევიზორში, თუნდაც სასამართლო პროცესზე, მაგრამ ამის საშუალება მოზარდებს იშვიათად ეძლეოდათ. სისტემა გიორგი მამალაძე საგულდაგულოდ მალავდა, რომ თუნდაც მცირე ემპათია არ გამოეწვია საზოგადოებაში. არ უნდოდათ ეჩვენებინათ ხალხისთვის, რა დღეში იყო მღვდელი, რომელიც საპატრიარქოს შიდა ინტრიგებს შეეწირა. წარმოიდგინეთ, მან დატოვა ცირეწლოვანი ბავშვი. დღეს მისი შვილები უკვე არიან მოზრდილი თინეიჯერები. მათი შეხვედრა იყო საოცრება. მათი ურთიერთობა ეხლაც კი წოლიერე მამის გვერდით ყოფნა არის საოცრება. მე პერიოდულად ვტირი. პატიმრობის 7 წლიდან 5 გიორგი მამალაძემ საწოლს მიჯაჭვმა გაატარა. ასეა ამწუთასაც. დიდიც და პატარაც ახლა იმ ბარიერის მოხსნას ცდილობს, რომელიც ურთიერთობაში 7 წლიანმა იზოლაციამ გააჩინა. ირკვევა, რომ ბავშვების მეხსიერებაში мама უკვე მხოლოდ ფოტოებსა და ვიდეო კადრებზე იყო შემორჩენილი. ილიას მამაოს ბავშვი 5 წელს იყო და ეს უბრძნობდი, რომ უკვე მამის სახე ის ახარ ახსოვდა. გაგიხარდა მამაშენ? ნიან, მე ის მახსოვსო და უტო. ხარ მასალებით რომ იყავი მამაშენ, მოდის მეთქი. როგორ გაგიხარდა? მე კიდე იამითხრა. მართლა? ძალიან გაგიხარდა? ილიას რომ მივაკითხე მასალებთან იყო და იქვა ხარე მამამის გამოსა, ხარ ცოტახან შემოგიყვა მეთქი და არ ჯეროდა. ფილიში რომ მივიდიოდი ჩემს ძმასთან, ყოველ წასვლას ებუნებოდნენ მამაობიძია როდის ჩამოყავს და ყოველ წასვლაზე მეც ვაძლევდი, ეხლა მალე ჩამოვიყვან და აი დადგა ის დღეც, რომ ერთხელაც შევასრულე პირობა. ქობულეთის ამსახში ყველა იმაზეა კონცენტრირებული, როგორ დააყენოს ფეხზე ყოფილი პატიმარი, როგორ დაავიწყოს ის ჯოჯოხეთური დღეები, რომელსაც საპყრობილეში გატარებული 7 წელი ქვია. ცილის წამების, დაუსაბუთებელი ბრალის და თავდასხმების ურთულესი პერიოდი. ზოგიერთი ადამიანის უფრო უნდა გეშინა. თქვენ ბევრმა გაგიცრუეთ, იმედი. შეიძლება ბევრს მეგაუცროე, იმედი. ბევრმა შეიძლება მეგაუცროე. უმძიმესმა სტრესმა ზუსტად რა მასშტაბის ზიანი მიაყენა სასულიერო პირს, ეს ექიმებმა უნდა შეისწავლონ და დასვან ზუსტი დიაგნოზიც. მაგრამ ახლა ფაქტია, რომ გიორგი მამალაძეს დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. მარჯვენა მხარე სრულად პარალიზებული და ატროფირებული აქვს. ქეთინო მამალაძემაც ირკვევა, რომ ბევრი რამ არ იცოდა. დედას უმალავდნენ, რომ პატიმარ შულს ჯანმრთელობის ასეთი სერიოზული პრობლემები ჰქონდა. ქარბურბალასავით იყო, იცის, ქვეყანა მიცის მამაო როგორი იყო, ქარბურბალა იყო. აი ესე მოექცა, ავქნათ. აი ჩავჩერები ვართ თვალებში, როგორ გადაბრუნდება, რას გააკეთებს, როგორ გაიხედავს, ყველანაირად ვცდილობთ, რომ
ავეწყოთ მამაოს ჯამთელობაზე და მამაოს მდგომარეობაზე. ესოში ვერ გამომყავსე. ეხლა ვიყიდე, ეტყლი ვიყიდე, ჯერ არც ვიცი როგორ უნდა ჩავსვა და უკვე ვსწავლობ ახლა, ვსწავლობ რომ მასთან ურთიერთობას ვსწავლობ, ასე რომ ვთქვა. გაშეშებული აქვს ხელი, გაშეშებული აქვს ფეხი. ვერ ჯდება, ვერ გადაადგილდება თავისით, თუ ვინმე არ დაეხმარა წეებს. ციანიდის საქმის ფიგურანტმა გლდანის ციხის სამკურნალო დაწესებულება ცნობილი კორპუსი 14 თებერვალს ღამით დატოვა. უდოს კომისიამ ფიქრისთვის აღებულ ვადამდე 3 დღით ადრე გასცა თანხმობა მამალაძის გათავისუფლების. თავარი ფაქტორი პატიმრის ჯამრთელობის მდგომარეობა გახდა. ამას ადასტურებს ისიც, რომ იქ მყოფმა ექიმებმა ვერ გაბედეს, გაეცათ რეკომენდაცია, რომ მღვდელი თბილისიდან ქობულეთში მანქანით გაეშვათ. ამიტომ მთელი 5 საათი ელოდნენ რეანომობილს, რომელიც მამალაძეს სახლში ქობულეთში დააბრუნებდა. ბრძოლა ბრძოლდება. 6 საათზე კიდევაც ციხე. 6 საათამდე უნდა მოგესრო რეანომობილი აგვიანებდა. და ხარი რომ მანქანით გამოიყვანოთ და თვითონ ადმინისტრაციამაც მითხრა, ანუ გამხელა დასრულება ძალიან. მანქანით რო ჩავსვათო, რო დავაწნოთო, მე რეანომობილში ვერ გადავაწყოთ. ანუ თვითონაც არ გამომატანეს და ამიტომ რეანომობილი მოვიდა სადღაც 10 წუთებზე და 6 საათზე დაკეტილი ციხე 10 წუთებზე გამოგვატანეს პატიმარი. ანუ იმდენად დაუცრულებული არის. მამა გიორგი პატიმრობიდან გათავისუფლების შემდეგ დღეებს ქობულეთში ნაკირავებს სახლში ატარებს. ემოციური იყო შობლიურ ქალაქში დაბრუნებაც და საყვარელ ადამიანებთან შეხვედრაც. თორნიკე, რომელსაც ზმის პატიმრობაში ყოფნის დროს ბრძოლა არც ერთი წუთით არ შეუწყვეტია, გვეუბნება რომ გიორგი მამალაძისთვის იმდენად მოულოდნელი იყო გათავისუფლება, რომ ემოციების გამო დაძინებაც კი ვერ შეძლო იმღამეს, როცა ქობულეთში ჩამოიყვანეს. ისეთი ემოციური იყო თავისი აი სახშემოსლა, რომ ტელეგრამი არ ეცინა და ცხრის ნახევარამდე ასე რომ ვთქვათ გაქაჩა, რომ არ გავეღვიძებიე ცხრის ნახევარზე. მე ეგავს და მეუბნება დროზე მოდი ყავა დავლიოთო და აი ხმაში შევატყვი, რომ აი ძალიან ძალიან გახარებული არის იმით, რომ თავის შვილებს თავის ოჯახს ჩაეხუტა. მამა გიორგის ნახვა ახლა ბევრს უნდა, თუმცა მაქსიმალურად შეზღუდულია ნახვალთა სია, რადგან სულ რამდენიმე კვირის წინ დაამარცხა დეკანოზმა კოვიდი საპყრობილეში. იმუნიტეტი ჯერ კიდევ სუსტია, ამიტომ ცდილობენ მაქსიმალურად დაიცვან. გულიაში უკეთებ მამას. არ წყდება სატელეფონო ზარებიც, ვისაც სხვადასხვა გარემოებების გამო გამოჩენა და ქობულეთში ჩასვლა არ შეუძლია, ტელეფონით ცდილობს სასულიერო პირს მხარდაჭერა გამოუცხადოს. არაერთი ზარის შემომები და მაღალი იერარქების გვილოცავენ, მათ შორის არის ისეთი სასულიერო პირებიც, რომლებიც ჩემი ძმის დაპატიმრების მომენტში ეჭვიეპარებოდათ მის უდანაშაულობაში. შეჭამშენ ციხიდან გიორგი მამალაძე იმ დროს გამოუშვეს, როცა უკვე ყველას იმედი დაკარგული ჰქონდა. მამალაძეების ოჯახში ფიქრობდნენ, რომ უდოს კომისია მოსაფიქრებლად აღებულ სამთვეს ისე ამოწურავდა, რომ დეკანოს ამ შემთხვევაშიც უარს ეთქოდნენ. რა გავლენა იქონია უდოს კომისიაზე შორენა თეთრუაშვილის წერილმა? დივა რეფერატის, ვის ლიკვიდაციის მცდელობასაც გიორგი მამალაძეს ეტავებოდნენ. ყოველთვის, როდესაც ფინმე სამაგალითოდ ჯიან როგორც წესი, ის ისჯება სიმართლისთვის. თეთრუაშვილის წერილი არის ერთ-ერთი დეტალი, თუმცა ვფიქრობ, რომ გადამწყვეტი იყო ის, რომ ყველასთვის ყველა მხარისთვის უკეთესი იქნებოდა აი ეს გამოსავალი. პირველივე დღიდან დეკანოზის უახლოესი გარემოცვა აცხადებდა, რომ გიორგი მამალაძე საპატრიარქოს შიდა ინტრიგებს, პატრიარქობისთვის დაწყებულ ბრძოლას და პრორუსული ჯგუფების ინტერესებს შეეწირა. ის სარგებლობდა პატრიარქის დიდინდობით, სწორედ ამიტომაც მას ჩააბარა საპატრიარქოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სექტორის მართვა. ეს გახლავთ ეკონომიკური სექტორი. მე რაც მოხდა, ყველამ კარგად ვიცით. ამ მონიტორინგის შედეგად მან
ან მოიპოვა გარკვეული ინფორმაცია. კვლელობის დაგეგმვის ბრალდებით დაკავებულმა დეკანოსმა ციხე ისე დატოვა, რომ მას ბრალი არ უღიარებია. მუდმივად სთხოვდნენ დაესახელებინა თანამსწრახველები. პატრიარქის ძმისშვილი, მეუფე დიმიტრი და ილია მეორის პირადი მცველი სოსო ხანაშვილი. გლდანის ციხიდან გამოსვლის შემდეგ მთავარი ინტრიგა შეხვდება თუ არა დეკანოს ილია მეორე. პატრიარქი ერთ-ერთია, ვინც ჯერ კიდევ ორი წლის წინ მამა გიორგი მამალაძის შეწყალებას დაეთანხმა. და პატრიარქთან შეხვედრა? ჩემი ძმა მზად არის ნებისმიერ ადამიანთან შესახვედრა, თვით მოისურვებს შეხვედრას მასთან, რადგანაც მათ შორის პატრიარქთანაც, მათ შორის ნებისმიერ ადამიანთანაც, ვინც მოისურვებს, რადგანაც არაფერი აქვს ჩემს ძმასთან სამართლი და თითეული კითხვა, რომელიც კი არსებობს ამ დროის განმავლობაში და დასრულდა, თითეულ კითხვაზე ჩემს ძმას პასუხი აქვს. ერთადერთი, ვინც ციხიდან გამოსვლის შემდეგ მამალაძემ გააკრიტიკა, მეუფე დიმიტრია. მეუფე დიმიტრის არ აღმოაჩნდა სული ჭეშმარიტი მწყემსისა, რომელიც მას მისცემდა იმის უფლებას და საშუალებას დღეს აქ ჩემთან ერთად მდგარიყო რკინის ქალამნებით. ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიის ხელმძღვანელს ჩვენ რეზიდენციაში ბათუმში მივაკითხეთ, მაგრამ შაბათის ეთერს მეუფე დიმიტრის რეზიდენცია დაკეტილი დახვდა. ირკვევა, რომ სასულიერო პირი ახლა ევროპაში სამკურნალოდ იმყოფება. მას ჯერ გიორგი მამალაძისთვის არ დაურეკავს, არ ულაპარაკია სულიერ შულთან, რომელმაც ციხეში 7 წელი გაატარა. ბათუმის ბარბარეს სახელობის ეკლესიაში, სადაც მამა გიორგი მამალაძე წლები იმსახურა, უკვირთ, რატომ არის ის მეუფე დიმიტრიზე განაცხენებული. გუყვებიან, რომ პატრიარქის ძმისშვილმა, ბათუმისა და ლაზეთის ეპისკოპოსმა, დეკანოზის გასათავისუფლებლად ჯერ პრეზიდენტს მიმართა, შემდეგ კი პრემიერ ღარიბაშვილთან გამართა მოლაპარაკებები. რამოდენიმეჯერ მეუფემას მიმართა პრეზიდენტსაც, ის წერილობით, რომ იქნებ გამოუშვათო. ჯერათ რომ ის ვინმეს მოკლას აპირებდა? მე არ შეიძლება ასეთ რამ დავიჯერო. განვიცდით ლოცულობ მისთვის და ყოველთვის ლოცულობდი. გიორგი მამალაძეს ახლა პირველ რიგში მკურნალობა, რეაბილიტაცია სჭირდება. გლდანის სამკურნალო დაწესებულების გარდა მისთვის სამედიცინო დახმარება არავის გაუწევია. ზუსტად ჯერ დიაგნოზიც კი არაა ცნობილი, თუ რა სჭირს გიორგი მამალაძეს. მეგობრებმა დაიწყეს ფიქრი ფონდის შექმნაზე, რომ ფინანსები მოაბილიზონ და ევროპაში სამკურნალო წაიყვანონ. ჩვენ უნდა რაღაცა მობილიზება გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევქმნათ ფონდი, რომლის მეშვეობითაც მამა გიორგის მიეცემა საშუალება მისი ჯანმრთელობის რეაბილიტაციისა. და ეს არ არის მარტივი საკითხი, საკმაოდ რთულია და აი ამას ვგეგმავთ ჩვენ. ციხიდან დუმილის სანაცვლოდ არ გამოვსულარ. ესა გიორგი მამალაძის მთავარი სათქმელი. მომავალი კვირიდან ის უფრო მეტის თქმას აპირებს. შაბათის ეთერის ინფორმაციით ჯერ იქნება წერილი, შემდეგ კი უფრო აქტიური კონტაქტი მედიასთან.